მარნეულში ადგილობრივი თვითმმართველობის ინიციატივით სახალხო ღონისძიება მარნეულობა 2024 გაიმართა. ღონისძიების ფარგლებში მოეწყო თემატური ინსტალაციები, პავილიონები, მოსასვენებელი სივრცეები, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. ჩატარდა საწნახელში ყურძნის დაწურვის, პურის ცხობისა და ჩურჩხელის ამოვლების მასტერ-კლასები. საღამო გალა-კონცერტით და ფოიერვერკით დასრულდა. ჩვენი სიმბოლიკი მაისურები. მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის მნიშვნელოვანი დღეა. უკვე მეორე წელია ერთად ასე მასშტაბურად აღვნიშნავთ მარნეულობას. ყველას გილოცავთ მარნეულობას. ეს არის მართლაც ძალიან ლამაზი ფერადი სახალხო დღესასწაული, რომელიც თვალნათლივ წარმოაჩენს ჩვენი მრავალეთნიკური საზოგადოების ურთიერთპატივისცემას, სიყვარულს, მათ კულტურასა და ტრადიციებს, იმ ჰარმონიულ თანაცხოვრებას, რომელიც დამკვიდრებულია საუკუნეების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში. მარნეული არის მრავალეთნიკური, მრავალრელიგიური მუნიციპალიტეტი და ზუსტად დღეს ჩვენ ვართ ერთნი, ერთიანი და მარნეულს და ყველა მარნეულელს და მთლიან საქართველოს უსურვებ მშვიდობას და კეთილდღეობას. ჩემს მარნეულელებს მინდა მიულოცო სახალხო დღესასწაული მარნეულობა. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი არის განსაკუთრებული მუნიციპალიტეტი თავისი მრავალფეროვნებით, თავისი მრავალეთნიკურობით ამიტომ ყველამ ერთად უნდა ვიზიაროთ იმაზე, რომ ჩვენი მუნიციპალიტეტი იყოს კიდევ უფრო მეტად ცნობადი.